15 ფებრუარს საქართველოს მასშტაბით 6 რეგიონში Gulf Plus-ის განახლებული бенზინ გასამართი სადგურები გაიხსნა. თვითმომსახურების სადგურების რაოდენობა გაიზარდა და ამჟამად ქვეყნის მასშტაბით 40-ს შეადგენს. Უფრო მეტ დეტალს მის სარგებელსა და უპირატესობაზე კი ჩვენი სიუჟეტიდან მოგიყვებით. Თანამედროვე სამყაროში, სადაც ყოველთვის ვჩქარობთ, რიგებში დგომა დროს გვაკარგინებს. დღის დიდ ნაწილს საცობში ვატარებთ. პასუხისმგებლიანი კომპანიები მომხმარებლებისთვის ყოველდღიურობის გამარტივებაზე ფიქრობენ. ზრუნავენ და შესაბამისად სიახლეებსაც ნერგავენ. ნავთობკომპანია Galpiki თავის ერთგული მომხმარებლების ყოველდღიურობის გამარტივებისთვის მთელი საქართველოს მასშტაბით Galplus-ის თვითმომსახურების სადგურების ამოქმედებას იწყებს. 15 თებერვალი ამ საქმეში ნამდვილად გარდამტეხი აღმოჩნდა. კომპანია მთელი ქვეყნის მასშტაბით 6 ობიექტი გახსნა. Დღევანდელი დღე კომპანია Galpiki-სთვის განსაკუთრებით მნიშვნელოვანია. დღეიდან ჩვენ სულ უფრო მეტ მგზავრს მივცემთ შესაძლებლობას, რომ თვითმომსახურების სადგურით ისარგებლოს. განსაკუთრებით აღსანიშნავია ისიც, რომ ყველა Gulf Plus-ის სადგურს ექნება საკუთარი მაღაზია. შესაბამისად, მგზავრობა განსაკუთრებით მოსახერხებელი და კომფორტული გახდება. Მნიშვნელოვანია, რომ Gulf Plus-ის სადგურები საწვავის მიწოდების და კონტროლის თანამედროვე სისტემებითაა აღჭურვილი. სადგურებზე სარეზერვუარო ინფრასტრუქტურაც განახლებულია, რაც ავტომატურად ნიშნავს იმას, რომ საწვავის მაღალი ხარისხის ნარჩუნდება. ქუთაისიდან წარმოგიდგენთ Gulf-ის ახალ შემოთავაზებას, ეს არის Gulf Plus-ი. Gulf Plus-ი არის უახლოესი ტექნოლოგიების სადგური, სადაც მომხმარებელს შეუძლია თავად ჩაასხა საწვავი საკუთარ ავტომობილში. Gulf Plus-ის სადგურები უკვე 40 არის, ეს არის ქუთაისის სადგური, ასევე საქართველოს მასშტაბით კიდევ ნახავთ 39-ს. საინტერესო ფაქტია ისიც, რომ განახლებულ სადგურებში Galp-ის ლოიალურობის პროგრამის, Gulf კლუბის ფასდაკლების და დაგროვების ბარათის გამოყენება შესაძლებელია. შესაბამისად, მომხმარებლები საწვავზე უფრო მეტ ფასდაკლებასაც იღებენ, აგროვებენ ქულებს და ყველა იმ წამახალისებელ თუ პრომოაქციაში ერთვებიან, რომელიც Galp-ის ქსელში მოქმედებს. ახლა განახებთ რა მარტივია QR გადახდით საწვავის ჩასხმა. Შევდივართ Gulf კლუბის აპლიკაციაში, ვასკანერებთ QR კოდს, ვირჩევთ პროდუქტს, ვირჩევთ რაოდენობას. გადახდა შეგვიძლია როგორც ბარათით, ასევე ქულებით, ამჯერად ბარათით გადავიხდი. ვირებთ პისტოლეტს და ვასხამთ საწოს. აი ესე მარტივია Gulf Plus-ზე საწოვის ჩასხმა. განსაკუთრებით აღსანიშნავია, რომ Gulf Plus-ის სადგურებში QR გადახდის სისტემაც ინტეგრირებულია, რაც საწვავის ჩასხმის პროცესს უფრო ამარტივებს და დროის დაზოგვაშიც მნიშვნელოვანი წვლილი შეაქვს. ამ შესაძლებლობის გარეშე უკვე არც ქალაქგორის მოსახლეობა დარჩება. ერთადერთი განსხვავება Gulf Plus-სა და Gulf Shore-ის არის საწვავის მიღების ფორმა. აქ მომხმარებელი იგივე ხარისხის და ევრო 5-ის საწვავს მიიღებს, რასაც Gulf-ის ნებისმიერ სადგურზე. განსხვავება როგორც კი არის თვითმომსახურება, რომელიც უფრო სწრაფი მოქნილია. შერმანძილზე მგზავრობისას бенზინ გასამართ სადგურზე აღმოჩენილი მაღაზია ერთი დიდი შვება აღმოჩნდება ხოლმე. კომპანია ამ ფაქტს წლები არ ივიწყებს. გამონაკლისი არც ახალი სადგურებია, ამიტომ Gulf Plus-ის ყველა ობიექტზე Gulf Store-ის მცირე ფორმატის კიოსკის ტიპის მაღაზიაა განთავსებული, სადაც 24 საათის განმავლობაში მომხმარებელს როგორც ცხელი, ასევე გამაგრილებელი სასმელების და სნეკების შეძენა შეუძლია. დღეს აჭარაში, გერძოდ ბათუმში გაიხსნა კიდევ ერთი თვითმომსახურების სადგური Gulf Plus-ი. სადგური აღჭურვილი გახლავთ ულტრა თანამედროვე სისტემებით, როგორც უსაფრთხოების, ასევე საწვავის მიწოდების კუთხით ავტომატიზირებული გახლავთ სრულად. ამ ტიპის სადგურებზე დანერგილია ისეთი ტექნოლოგიები, რაც აბსოლუტურად უზრუნველყოფს მომხმარებლისთვის საწვავის ზუსტად მიწოდებას და პლუს დამატებით უსაფრთხოების განსაკუთრებულ სისტემებს, როგორც მიღების, ასევე საწვავის დაღვრის, აალების ან ნებისმიერ სხვა კომპონენტში. განვაგრძოთ თვითმსახურების სადგურების შესახებ დეტალების გაზიარება და თუ კი თქვენს გეგმაში თვითმსახურების სადგურით სარგებლობაა, აუცილებლად უნდა გაითვალისწინოთ, რომ QR გადახდისთვის Gulf კლუბის მობილური აპლიკაციაც უნდა იქონიოთ. თანაც იმ შემთხვევაშიც თუ კი კახეთში აღმოჩნდებით. მოგესალმებით კახეთიდან. დღეს რეგიონში ოფიციალურად დასრულდა Gulf-ის თვითმსახურების ავტოგასამართი სადგურების გახსნა Gulf Plus-ის დასახელებით. აღსანიშნავია, რომ დღის დგომარეობით საქართველოში უკვე Gulf Plus-ის 40 სადგური მოქმედებს, თუმცა ნავთობკომპანია აქ არ ჩერდება. წინ დიდი სამოქმედო გეგმები და საინტერესო გზა აქვს. ამ ახალი შესაძლებლობის ყველა რეგიონში მიტანა და წლის ბოლომდე განახლებული სადგურების რაოდენობის ზრდა.